საუბარს განვაგრძობ პირდაპირ ყოველგვარი შესავლის გარეშე ირმა ინაშვილთან, პატრიოტთა ალიანსის გენერალურ მდივანთან. ირმა, მოგესალმები, მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ეთერში. არ მინდა რომ ბევრი დრო დავკარგო ეხა რაღაც შესავალზე და ამიტომ პირდაპირ შეკითხვებით გადმოვალ. პირველ რიგში მითხარი, რა შთაბეჭდილება დაგრჩა, როდესაც უსმენდი არჩილ თალაკვაძეს და ირაკლი კობახიძეს. როგორ ფიქრობ შენ, მიდის თუ არა შეთანხმებისკენ უფრო რეალურად ახლოვდება თუ არა ერთმანეთთან რაღაც პოზიციები და შემდეგ კითხავ, რატომ არ ესწრებოდით თქვენ უკვე აი ამ შეხვედრებს, რომელიც ბოლო დროებს შედგა? რატომ არ ვესწრებოდით აქედან დავიწყოთ, მოდით. სინამდვილეში რასთან გვაქვს ჩვენ საქმე, ხა ჩვენი პარტია და მე პირადად და ასევე ჩვენი აღმასრულებელი მდივანი, რომელიც ამ შეხვედრებში მონაწილეობდა და მონაწილეობს, თავარ საკითხად ვაყენებდით და ახლაც ვაყენებთ ახალი არჩევნების დანიშვნის საკითხს. ეს არის პრიორიტეტული, უმთავრესი საკითხი. მაგრამ ჩვენ ვხედავთ რას, აი ამ მთელი ამ მრავალთვიანი მოლაპარაკების პროცესში, რომ სინამდვილეში სააკაშვილის პარტიაზე ვილაპარაკოთ ახლა, რას ამბობენ ისინი, რა უნდათ მათ. მე მრჩება შთაბეჭდილება არის ის, რომ ისინი ითხოვენ და არა მარტო ნაციონალური მოძრაობა, ისინი ითხოვენ პოლიტპატიმრების გათავისუფლებას. ჩვენ ამ თემაში არ ვერთდებით, ეს ყველასათვის ცნობილია, ჩვენი პოზიცია გვაქვს დაფიქსირებული, მაგრამ რას ითხოვენ ისინი სინამდვილეში? ახალ არჩევნებს? თუ ახალ არჩევნებს ითხოვენ, 51 დეპუტატს უფლებამოსილებას არ უწყვეტს ეკა პარლამენტი, არ ღვევს კონსტიტუციას, არ ღვევს კანონს და ეს პარლამენტარები, რომლებიც ჩემგან განსხვავებით, რომელსაც მოუხსნეს რეალურად შეუწყვიტეს უფლებამოსილება, ხელახალ განცხადებას არ წერენ უფლებამოსილების შეწყვეტის მოთხოვნით, არ მიმართავენ საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ შეუწყდეთ უფლებამოსილება და ქართული ოცნების კონკრეტულად კობახიძის აი ამ ხაფანგმა, რომ დაარღვია კონსტიტუცია და დაარღვია კანონი, ეს დეპუტატებიც, რომლებიც რეალურად სხდომებს არ ესწრებიან, თორე მოქმედი დეპუტატები არიან, კი ბატონო, ხელფას არ იღებენ. ანუ მათ ახალი განცხადებები რო დაწერონ, თქვენ ამბობთ, რომ კანონით უკვე მათ უნდა შეუწყდეთ? არ აქვს მნიშვნელობა შეუწყვითავს თუ არა პარლამენტი მათ უფლებამოსილებას? კენჭს უყრიდა თუ არ უყრიდა პარლამენტი, მათ უფლებამოსილება სინამდვილეში შეწყვეტილი აქვთ, იმიტომ რომ 7 დღიანი ვადაა დეპუტატმა მოიფიქროს, რჩება თუ არ რჩება პარლამენტში და ამ 51 დეპუტატმა 7 დღის შემდეგ განცხადებები არ გამოიტანა, ანუ ისინი ძალაში ტოვებენ მოთხოვნას უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით. ეხლა იმდენი დრო გავიდა ეკა, რომ ამ დეპუტატების 51 დეპუტატის შესვლა პარლამენტში, აი როგორ შედიან, ესეც კანონდარღვევა უკვე. ანუ თქვენ რას ამბობთ, ირმა? მოდი დავაკონკრეტოთ. თქვენ რას ამბობთ? თქვენ არ ეთანხმებით პლებისციტს, ხომ? გზა, რომელიც მიიყვანს ოპოზიციის წინადადება არის, რომ ერთ-ერთ გზად ბადამდელ არჩევნებამდე ისინი განიხილავენ პლებისციტს. მე ვამბობ, რომ პლებისციტის იდეას არ ეთანხმებით და გგონიათ, რომ ეს იდეა ოპოზიციის მხრიდან იმიტომ არის შეთავაზებული, რომ მათ უნდათ შესვლა პარლამენტში? პირველი, მე ვამბობ, 51 დეპუტატს მეტი პრინციპულობა რომ გამოეჩინა და ყველას მიემართა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის ეს ძალისხმევა და ენერგია გადატანილიყო საკონსტიტუციო სასამართლოსთან და უფლებამოსილება მათი შეწყვეტილიყო, დღეს პრეზიდენტი მიშელი, ევროკავშირის წარმომადგენლები ჩვენთან იმაზე კი არ ისაუბრებდნენ, რომ რა ვიპოვოთ, რა კომპრომისი. არამედ ავტომატურად დღის წესრიგში დადგებოდა ახალი არჩევნების დანიშვნის საკითხი უკვე და როგორ ვატარებთ ამ ახალ არჩევნებს, მაგრამ ღიად რჩება ეს კითხვა. აი ეს 51 დეპუტატი ამ გზას რატო არ მიმართავს? ეხლა მე ჩემ ხედვას გაგიზიარებთ, რატო არ მიმართავს ამას? მაგრამ ეგ აუცილებლად მითხარით და ერთ რამესაც ჩავამატებ, აქ ლეგიტიმურად გაჩნდება კითხვა, თქვენ რატომ არ გაანულეთ სია, რატომ არ ჩახსენით სია, ეს კითხვაც გაჩნდება, ხო? მოდით ჩემ აზრს არ შევწყვეთ და მე ამაზეც გიპასუხებთ. სხვათა შორის გირჩთანაც იგივე მდგომარეობა იყო, მაგრამ მათ დეპუტატს არ მოუხსნეს უფლებამოსილება არ შეუწყვიტეს და თავად ჯაფარიძე აღნიშნავდა, ხო, ამას რატო არ მიწყვეთ უფლებამოსილებას, ზურა ჯაფარიძეზე ვლაპარაკობ ამ შემთხვევაში. თავარი რა არის, რას უნდა მიაქციოს ხალხმა ყურადღება. სინამდვილეში ამ მოლაპარაკებებზე სააკაშვილის პარტიაზე ვილაპარაკოთ, ისინი რას ითხოვენ? ისინი ითხოვენ
ერთობლივ მართვას გესმით? ეს არის მათი მიზანი, რომ ერთად ქართულ ოცნებასთან ერთად გადაწყვეტილებების მიმღებნი გახდნენ პარლამენტში, ანუ ერთობლივი მართვა, ერთობლივი მართლობა. ირმა, ასეთი განცხადება მე არ მომისმენია, ეს მე მაინც მგონია, რომ თქვენი ინტერპრეტაცია. არა, ჯერ ერთი აბსოლუტურად ღიად საუბრობდნენ ერთობლივ კოალიციურ მთავრობაზე მანამდე და იმასაც ამბობდნენ, რომ მთავრობაზე ოღონდ ოპოზიციურ კოალიციაზე არა, ნახეთ რაზე ლაპარაკობდნენ, კოალიციურ ხელისუფლებაზე არჩევნებამდეც ლაპარაკობდნენ. იმ მაგიდასთან მოლაპარაკების ფორმატშიც ამაზე ღიად ლაპარაკობდნენ, რომ არჩევნებამდე შეთანხმებული იყვნენ კოალიციური ხელისუფლების ფორმირებაზე. მაგრამ მერე როგორ ჩვევიათ ერთმანეთი მოატყუეს, გადააგდეს და დღეს ვართ ეხა რა მოცემულობის წინაშე. რომ ამ მაგიდასთან ლაპარაკის სინამდვილეში მიდის ხას უსვამ ამას, რომ ხალხმა კარგად გაიგოს, ვინ რას ითხოვს იმ ფორმატში და საჯარო სივრცეშიც. თქვენ რა იცით, როცა იქ არ ესწრებით, რაზე მიდის ლაპარაკი მაგიდასთან? თევდორაძე ვიცი ერთ-ერთ შეხვედრას ესწრებოდა. ბოლო შეხვედრას ვამბობ. ეხლა რა იცით? იმ მაგიდასთან მე 7-8 შეხვედრას ვესწრები და გადასარევად ვიცი რაზე მიდის ლაპარაკი. ეხლა რასაც ვლაპარაკობ, ყველა დეტალზე რა თქმა უნდა არ შემიძლია ლაპარაკი. ეხლა იქ კიდე სხვა ნიუანსებია, ერთმანეთში არ კვიონ მათ ოცნებამ და სააკაშვილის პარტიამ. მაგრამ თავარი ეს არის, რომ დავაკვირდეთ მეოთხე პუნქტს, ეხლა წამოვიდეთ ამ 6 ჩარჩო დოკუმენტის მეოთხე ზალის გადანაწილება პარლამენტში, საგამოძიებო კომისია. კი. საგამოძიებო კომისია პარლამენტში როლებისა და პასუხისმგებლობების სამართლიანი განაწილება. ხო, ძალთა სამართლიანი განაწილება პარლამენტში. მეოთხე პუნქტი შემთხვევით არ არის ამ ჩარჩო დოკუმენტს უწოდებენ, სინამდვილეში დოკუმენტი არ არის, ჩარჩო სამუშაო თეზისებია ეს, რომელიც თანხდება ეხლა. ეს მეოთხე დოკუმენტი ზუსტად იმას ამყარებს, იმას, რაზეც მე ეხლა საუბრობ თქვენს გადაცემაში, რომ ძალთა გადანაწილება, სამართლიანი გადანაწილება რაში გჭირდება შენ, როდესაც გაქვს პარლამენტის რეგლამენტი და ამ რეგლამენტში მკაფიოდაა განსაზღვრული, რომ ვიცე-სპიკერიც ყავთ, კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილეებიც ყავთ, დელეგაციებშიც არიან წარმოდგენილები, მაშინ რა უნდათ ეს მეოთხე პუნქტი რას გულისხმობს და მე გეტყვით რას გულისხმობს. აი ამ ბუნდოვანი, თითქოს და ბუნდოვანი პუნქტის უკან დგას რეალური წინადადება, რომ ჩვენ ერთად უნდა ვმართოთ პარლამენტი, გადაწყვეტილებები ერთად უნდა მივიღოთ. და ასევე მე გაგრძელდება ეს და ხელისუფლების ერთობლივ მართვაზეც წავა ლაპარაკი და აქეთ არ მიდიოდა ივანიშვილი მთელი ამ 8 წლის მანძილზე ამ გზას არ უხსნიდა ნაციონალურ მოძრაობას. ეს კითხვაც არის ლეგიტიმური. ხომ მიდიოდნენ აქეთ. თქვენ ხომ არ საუბრობთ რაღაცა თითქოს ნაწყენის პოზიციიდან იმ შემთხვევაში, როდესაც აი მაინტერესებს რატომ არ ესწრებოდით ამ შეხვედრებს, თქვენ რატო არ იყავით მიწვეული დანიელსონთან შეხვედრებზე? ზუსტად იმიტომ არ ვესწრებოდით ამ შეხვედრებს, აღარ მიგვიწვიეს უკვე აი ამ გუშინდელ ცალკე შეხვედრაზე და დღევანდელ შეხვედრაზე ოპოზიციური პარტიები შეხვდნენ, მაგრამ ჩვენ არ მიგვიწვიეს. ზუსტად ეს იყო მიზანი, რომ ჩვენ არ დავსწრებოდით, აი ეს მოლაპარაკების მოწმენი არ გავხდარიყავით სინამდვილეში, რაზეც ლაპარაკობენ და ახალი არჩევნები მე მრჩება შტაბ-ჟლება, რომ არ უნდათ ამათ რომ დათანხმდეს ქართული ოცნება იმაზე, რომ აი მოდი ერთად ვმართოთ პარლამენტი და მე ხელისუფლებას არა, არჩევნებამდე მიდის ეს შეთანხმება, მე მაგაზე ვლაპარაკობ ეკარო, შემოდით პარლამენტში, მოგცემთ ბერკეტები, მოგვეცი ბერკეტები უпростоრად, გადაწყვეტილებები ერთობლივად მივიღოთ და სულ არ უნდათ ის შენი ახალი არჩევნები, თორე რომ უნდოდეთ ახალი არჩევნები, გზას აგერ საჯაროდ ვკარნახობ უკვე მე რამდენი გადაცემაში. მოიხსენით უფლებამოსილებები, ნუ არ ღვევთ ქართული ოცნების დეპუტატებთან ერთად კანონმდებლობას, ისედაც სამართლებრივად ვერ შედიხართ პარლამენტში, არ გაქვთ ამისი სამართლებრივი საფუძველი და ავტომატურად ნიშნავთ ახალ არჩევნებს. თუმცა აი გზად ოპოზიცია, მთელი ოპოზიცია ამაზე შეთანხმებულია თქვენს გარდა, ახალ არჩევნებამდე გზად, ვადამდელ არჩევნებამდე ისინი ასახელებენ პლებისციტს. ეხლა მე მგონი პლებისციტზე საუბარი არის დაბრუნება
ხაფანგია უბრალოდ. ხა ჩვენ ხო არ უნდა მოვატყუოთ არც საზოგადოება, არც საკუთარი თავი და არც არავი. ამაზე ქართული და მე მგონი ჟურნალისტებს გადასარევად გესმით, თქვენი კვალიფიკაციის ჟურნალისტებს განსაკუთრებით, რომ პლებისციტი ეს არის ხაფანგი. ეხა არჩევნები თუ გაგიყალბათ, პლებისციტს ვერ გაგიყალბებს? და არჩევნებში თუ ის მოახერხა, რომ ტოტალური გაყალბება შეძლო და შექმნა რაღაცა წარმოუდგენელი მექანიზმები. საარჩევნო ადმინისტრაცია. ეკა პლებისციტი არის უკან დახევა ოპოზიციის მოთხოვნებში. ეს არ არის კომპრომისი. პლებისციტის იდეა ზუსტად იმიტომ არის შემოგდებული, რომ მათ უნდათ შესვლა პარლამენტში ძალთა გადანაწილების, ერთობლივი მმართველობის, შერეული მმართველობის დამყარება პარლამენტში და შემდეგ აღმასრულებელ ხელისუფლებაში და ხას უსვამ. პლებისციტზე ლაპარაკი არის, აი სატყუ არა ამ ვითარებაში. ხო, შესაძლოა ეს ესმის გადასარევად ყველას. მე არ ვიცი ხა ვარაუდებს რა თქმა უნდა ვერ გამოვთქვამ, თუმცა შესაძლოა ესეც ყოფილიყო მიზეზი ერთ-ერთი, რომ თქვენ არ იყავით მიწვეული, იმიტომ რომ აი პლებისციტზე რადგან ყველა თანხმდება თქვენს გარდა, შესაძლოა რაღაცა ჩვენ არ ვიყავით მიწვეული, არა პლებისციტზე არ დანაშვილი ესწრებოდა, თუმცა იმიტომ რომ ბატონი შალვა ნათელაშვილი ასევე ძალიან მკაფი ოპოზიციას აფიქსირებს და მხარს არ უჭერს პლებისციტის ვარიანტს. ჩვენ ამიტომ კი არ ვიყავით მიწვეულები იქ დღეს და გუში რომ არ მიგვიწვიეს. იმიტომ არ მიგვიწვიეს, რომ აი ეს დეტალები არ უნდათ, რომ ჩვენ ვესწრებოდეთ ამას, როგორ სურთ მათ ერთობლივი მმართველობის აღება ხელში. კი, თუმცა დანიელსონი ისევ აქ არის, შესაძლოა შედგეს ეს შეხვედრა, წახვალთ თუ არა ამ შეხვედრაზე ირმა და რა იქნება თქვენი მთავარი მოთხოვნა, აი პრინციპულად რა საკითხს დააყენებს ირმა ინაშვილი. ჩვენ ვაყენებდით და კვლავ დავაყენებთ მოთხოვნას ახალი არჩევნების ჩატარების შესახებ. ეს არის ძალაში ჩვენი მხრიდან. ეხლა რაც არის, არაფერია, არაფრისკენ მიდის ეს პროცესი და ყველა ხედავს ამას. ვინ რა განცხადებები არ უნდა გააკეთოს. ჯერ ერთი უნდა ითქვას, რომ ჩვენ მაინც ვერ შევდექით სახელმწიფოდ. ჩვენ ვერ შევძელით ისეთი სახელმწიფოს ფორმირება, სადაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების გარეშე შევძლებთ კონფლიქტების, კრიზისების მოგვარებას. ჩვენ მაინც და მაინც გვჭირდება პრეზიდენტი მიშელი, ევროკავშირის წარმომადგენლები იმისათვის, რომ რაღაცა თემებზე ვილაპარაკოთ და მე მინდა გითხრათ, რომ მათი გადმოსახედიდან, როდესაც ბელგიელს უყვები აქ რა მეთოდები გამოიყენეს არჩევნების გაყალბების და შვედს რომ ამას უყვები, მათთვის ეს არის კოშმარული სიზმარი, რომ საარჩევნო უბნებზე კომისიის წევრები საცვლიდან ბიულეტენებს იღებენ და ყრიან ყუთებში, რომ დგანან ზონდერები, რომ დგანან სიები, ქალბატონები და ნიშნავენ ვინ რამდენი ხმა მიცა და ასე შემდეგ. მათთვის ეს არის სხვა პლანეტა, სხვა განზომილება და გამორიცხავთ, რომ ვადამდელ არჩევნებამდე, ხელახალ არჩევნებამდე, ახალ არჩევნებამდე შეიძლება მივიდეს პროცესი? პროცესი აუცილებლად მივა ახალ არჩევნებამდე. როგორ და როდი? მივა, ლოგიკურად მივა და მე ერთი რამ მინდა ვთქვა, იცით, ეხლა მიდის ლაპარაკი ზეწოლაზე, სხვადასხვა ტიპის საერთაშორისო ზეწოლაზე, განსაკუთრებით აქტუალურია სანქციების თემა. თუ ეს ხალხი, აი იგივე სააკაშვილის პარტია არ მიიღებს იმას, რაც მას უნდა ძალთა გადანაწილების კონტექსტში, მაშინ მე ხა ივანიშვილს მინდა კიდევ მორიგჯერ უთხრა. ეს ხალხი ითხოვს ხელისუფლების გაყოფას და თქვენ ამას აკეთებდით მთელი ამ წლების განმავლობაში, ეხმარებოდით ამაში. თორემ დიდი ხანია შეგეძლოთ ამათი პოლიტიკური ველიდან სამართლებრივად გატანა. ეს არ გააკეთეთ, დატოვეთ და დღეს თუ გაძლიერდება ეს სანქციების თემა. მარტო ის კი არა, რომ ივანიშვილს სანქციებს დაადებენ. ბოლოს დაიჭერენ ივანიშვილს. აი ეს რეალობა ელის ივანიშვილს და მის გარემოცვას უახლოეს მომავალში. იმ შემთხვევაში თუ არ წამოვლენ ვადამდელ არჩევნებზე. არა, ვადამდელ არჩევნებზეც და მანამდე მე ხო გეუბნებით, შერეული მმართველობის პირობებში მოთხოვნა აქვთ, მიზანი აქვთ. სხვა მიზანი ამათ არ აქვს და ხო ჩანს ეკა ხა თქვენ ხო ხედავთ რომ პარლამენტში შესვლის საკითხი როგორ დგას. ვადამდელ არჩევნებს ითხოვენ და ძალიან ისეთ განან აი ამ მოთხოვნაში მყარად დგანან და ასევე პოლიტპატიმრების გათავისუფლებას ითხოვენ. ირმა, არ არის ნიკამელია და გიორგი რურუა პოლიტპატიმრებად არ მიგაჩნიათ, თქვენ ისინი პოლიტიკური ნიშნით არ დააკავეს? ქართულმა ოცნებამ ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ აი ეს პოლიტიკური სარჩული ახლდეს ამ თემას. ქართულმა ოცნებამ გააკეთა ის, რომ 8 მარტის შეთანხმებამდე პოლიტიკური
პოლიტიკური ელფერი მიეცა უგულავას დაკავებას და მერე მაგიდასთან პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე კი აღარ იყო ისეთი საუბარი დომინანტური, არამედ ლაპარაკი იყო უგულავა როგორ გამოეშვა ციხიდან და იქაც მთელი 1000 ტყუილი თქვეს და ვითომ არ შევთანხმებულ ვარ და ამ დროს ჩემს მიღმა შეთანხმდეს კიდეც დეტალებიც გაიარეს და პრეზიდენტსაც შეაწყალებინეს უგულავა, ხო გახსოვთ? ეხლაც იგივე თემა, ხო? მელიასთან დაკავშირებით ქართული ოცნების არ ვიცი ეს რა არის, რა პოლიტიკაა. ეს პოლიტიკა ხელოვნურად ქმნის ფსევდო გმირებს და პოლიტიკურ სარჩულს თავად აძლევს ამ დაკავებებს და მე ძალიან მაინტერესებს ერთი როგორ აპირებენ მათ გამოშვებას. ხო, ეს ძალიან საინტერესოა. დღეს შეხვდა დანიელსონი პრეზიდენტს, სავარაუდოდ ჩემი ვარაუდია, რომ სწორედ ამ თემაზე იქნებოდა საუბარი, როგორ შეიძლება მათი გათავისუფლება თუ შეწყალება მოხდეს, მაგრამ ნახოთ დაველოდოთ მოვლენათა განვითარებას. იცით რა, ესენი მოიფიქრებენ ეკა, არ გაუჭირდებათ, დასხდებიან კიდე უჩვენოთ ამ მაგიდის მიღმა, მოლაპარაკების ოფიციალური მაგიდის მიღმა. შეთანხმდებიან, მოილაპარაკებენ, პრეზიდენტს შეაწყალებინებენ ალბათ რურუას და იქ კიდე მელიაზეც მოიფიქრებენ რაღაცა ვარეცხა. მელიასთან დაკავშირებით კიდე რა არის? პროკურატურამ ის გირაოს თემა უკვე დამთავრდა, მელიამ გააკეთა არჩევანი, აირჩია პატიმრობა. ეხლა ახალი გირაოთი უნდა შევიდეს პროკურატურა და თუ გადაიხდის იმ გირაოს, ანუ რა ხდება მაშინ? ის ბრალდებები რაც იყო თუ პროკურატურის პოზიცია რომ მელიაზე მოქმედებას მოახდენს მოწმეებზე საზოგადოებისთვის საშიშია თუ გირაოს გადაიხდის ანუ საზოგადოებისთვის საშიში აღარ არის და გარეთ უშვებ აქ რაშია იცით საქმე ქართულ ოცნებას კანონი ესმის როგორ როცა მე მჭირდება კანონი არის ესეთი როცა მე არ მჭირდება კანონი არის ისეთი ხან დაგიჭერ ხან გაგიშვებ ხან შენით ვივაჭრებ ხან არ ვივაჭრებ და ასე შემდეგ და მე მინდა ქვეყანა სად არის ხალხი სად არის ამაზე ვინმე ფიქრობს რა საკვირდება ხალხი რომ ოპოზიცია შედის რაღაცა მოლაპარაკებებზე გამოდის უშედეგოდ შედის გამოდის მიშელი ის ჩამოვიდა ეს წავიდა ჩვენ თავმოყარეთ სახელმწიფოდ არ უნდა შევდგეთ ბოლოს და ბოლოს ხალხი ვინმეს ახსოვს ამ პროცესში ხალხი სად არის ხალხის რჩეულებიც ხომ არიან ეს ოპოზიციის წევრები ხალხის რჩეული თუ ხარ შენ ესე კი არ უნდა გაჭიმო ეს პროცესი აყრევინე პარლამენტ აიძულე კობახიძის მძევალი როგორ უნდა იყოს 51 დეპუტატი დღეს კობახიძის მძევლები არიან მან დაარღვია კონსტიტუცია და არ უხსნის უფლებამოსილება ეს არის წარმოუდგენელი დარღვევა და მიმართეთ საკონსტიტუციო სასამართლოს მოიხსენით უფლებამოსილება და დაინიშნოს ახალი არჩევნები არც ბატონ მიშელს შეაწუხებთ არც სხვა ევროკავშირის წარმომადგენლებს და ჩვენ თავს და ჩვენ ქვეყანას მივხედავთ ჩვენ თვითონ მაგრამ კიდე ერთხელ მინდა ვთქვა ნუ დაგვავიწყდება ხალხი რამძიმე მდგომარეობაშია დღეს. აი ვიდრე ეს წია მიდის და მე ამას გითმობ და შენ იმას არ მითმობ, ამასობაში ვაქცინაციის პროცესი არის კითხვის ქვეშ, ამასობაში დასაქმება არის ტოტალური დაუსაქმებლობა, სიღარიბე, სიღატაკე, შიმშილი და ეს არის ამათი ბედნიერი და აყვავებული ქვეყანა და კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, ეს არის ბიძინა ივანიშვილის ამაყი მივდივარ და გამარჯვება. აქ დავგვტოვეთ ბატონო ბიძინა? კობახიძე რო დაგვიტოვეთ და ეს ორმო და ამ ორმოში რო დაგვტოვეთ კიდე ნაციონალური მოძრაობის ამარა, ეს არის თქვენი ამაყი და გამარჯვებული წასვლა? მე ესეთ საქართველოს არ ვხედავდი და არ უყურებდი პერსპექტივაში ეკა 2012 წელს ერთხელ თქვენს დამისვით ეს კითხვა. მე სხვა საქართველოს ვხედავდი. სხვა საქართველოსთვის მინდოდა იმ პოლიტიკაში ყოფნა და მინდა. მაგრამ მადლობა ეს თამაში არ არის. არავის არ ურჩევ მე თამაშს ქვეყანასთან და ხალხთან. ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება უფრო სხვათაც ვისაუბროთ ამ თემებზე რა თქმა უნდა აუცილებლად იმიტომ რომ თქვენ განსხვავებული აზრი გაქვთ რომელიც ძალიან საინტერესოა და ჩვენ სულ გაძლევთ საშუალებას რომ ეს აზრი იყოს გაჟღერებული ეთერში ირმას უნდა დავემშვიდობო ირმა ინაშვილი იყო ჩვენი სტუმარი და